მეორე წერილი ტიმოთეს მიმართ პავლე ღვთისნებით ქრისტე იესოს მოციქული ქრისტე იესოში სიცოცხლის აღთქმისამებრ ტიმოთეს საყვარელ შვილს მადლი წყალობა და მშვიდობა ჩვენი მამა ღვთისაგან და ჩვენი უფლის ქრისტე იესოსაგან ვმადლობ ღმერთს რომელსაც მსახურებ წმინდა სინნისი წინაპართა კვალზე რომ განუწყვეტლივ გიხსენებ ჩემს ლოცვებში ღამით და დღისით მენატრება შენი ნახვა ვიხსენებ რა შენს ცრემლებს რათა სიხარულით აღვივს ვიხსენებ შენს წრფელ რწმენას რომელიც უწინ დამკვიდრებული იყო დედა შენ ლოისში და დედა შენ ევნიკეში და მწამს რომ იგი შენშიც არის ამ მიზეზით შეგახსენებ გააღვივო ღვთის ნიჭი რომელიც ჩემი ხელდასმით არის შენში ვინაიდან ღმერთმა ჩვენ მოგცა არა სიმხდალის სული არამედ ძალის სიყვარულისა და თავშეკავებისა მაშნუ შეგცხება ჩვენი უფლის დამოწმებისა ასევე ნურც ჩემი მისი პატიმრისა არამედ იტანჯეთ ჩემთან ერთად სახარებისათვის ღვთის ძალით რომელმაც გვიხსნა ჩვენ და მოგვიხმო ჩვენ წმიდა მოწოდებით არა ჩვენი საქმეების მიხედვით არამედ თავისი ნებითა და მადლით რომელიც მოგვეცა ჩვენ ქრისტე იესოში საუკუნეთა უწინარეს ახლა კი გამოჩნდა ჩვენი მხსნელი ქრისტე იესოს გამოცხადებით რომელმაც გააბათილა სიკვდილი და სახარებით გაანათლა სიცოცხლე და უკვდავება რომლის მაცნეთ მოციქულად და მასწავლებლად ვარ დადგენილი ამ მიზეზით ვიტანჯები ასე მაგრამ არა მრცხვენია ვინაიდან ვიცი ვისაც ვერწმუნე და მწამს რომ მას ძალუც შეინახოს ჩემი საწინდარი იმ დღისათვის ჩაეჭიდე საღი სიტყვების ნიმუშს რაც ჩემგან მოისმინე რწმენით და სიყვარულით რაც ქრისტე იესოშია შეინახე კეთილი საწინდარი სულიწმიდით რომელიც ჩვენშია დამკვიდრებული შენიცი ეს რომ აზიაში მიმატოვა ყველამ მათ შორის ფიგელოსმა და ჰერმოგენესმა უფალმა მისცეს წყალობა ონისიფორეს სახლეულს ვინაიდან მან მრავალჯერ გამამხნევა და ჩემი ბორკილების არ შერცხვა არამედ რომში მოსული გულმოდგინედ მეძებდა და მომნახა მისცეს მას უფალმა რომ ჰპოვოს უფლის მიერ წყალობა იმ დღეს ხოლო რაც ეფესოში სამსახური გაუწევია შენ უკეთიც ამიტომ შენ ჩემო შვილო იყავ ძლიერი მადლში რომელიც ქრისტე იესოშია და რაც მოისმინე ჩემგან მრავალი მოწმის თანდასწრებით გადაეცი სარწმუნო ადამიანებს რომელსაც უნარი ექნება ცხების სწავლებისა იტანჯე ჩემთან ერთად როგორც იესო ქრისტეს კეთილმა მეომარმა არც ერთი მეომარი არ შეიბორკება ცხოვრებისეული საქმეებით რათა ამოს მხედართ მთავარს ხოლო ვინმე რომ იბრძოლოს კიდეც გვირგვინს ვერ მიიღებს თუ უკანონოდ იბრძოლებს მიწის მუშაკმა პირველმა უნდა იგემოს ნაყოფებისაგან დაფიქრდი ჩემს ნათქვამზე რადგან უფალი მოგცემს გაგებას ყველაფერში გახსოვდეს მკვდრეთით აღმდგარი იესო ქრისტე და ვითის თესლისაგან ჩემი სახარების მიხედვით რისთვისაც მე ვიტანჯები თვით ბორკილებამდე როგორც ბოროტმოქმედი მაგრამ ღვთის სიტყვა შებორკილი არაა ამიტომ ყოველივეს ვითმენ რჩეულთათვის რათა მათაც მიიღონ ხსნა ქრისტე იესოში საუკუნო დიდებასთან ერთად სარწმუნოა სიტყვა თუ მასთან დავიხოცეთ მასთან ერთად ვიცოცხლებ თუ მოვითმენთ მასთან ერთად ვიმეფებთ თუ არ ყოფთ ისიც უარ ყოფს ჩვენ თუ ჩვენ არ აკწამს იგი მაინც სარწმუნოდ რჩება ვინაიდან საკუთარ თავს ვერ უარყოფს ეს შეახსენე მათ და დაუმოწმე ღვთის წინაშე არი ტინკლაონ სიტყვების გამო სრულიად უსარგებლოდ მსმენელთა შესაძბუნებლად ეცადე შენი თავი წარუდგინო ღმერთს ღირსეულად შეურცხვენელ მუშაკად ჭეშმარიტების სიტყვის სწორად გადამცემად მოერიდე ამ ქვეყნიურ ლაყბობას რომელსაც უფრო და უფრო მიჰყავს ხალხი უხთოებისაკენ მათი სიტყვა ღია წყლული ვითა რომელიც ჭამს ხორცს ასეთები არიან ჰიმენევსი და ფილეტოსი რომლებიც განუდგნენ ჭეშმარიტებას ამბობენ აღდგომა უკვე იყო და ზოგიერთებს ურღვალენ რწმენას ხოლო ღვთის მტკიცე საფუძველი დგას და აქვს ეს ბეჭედი იცნო უფალმა თავისი ანები და განუდგეს უსამართლობას ყველა ვინც აღიარებს უფლის სახელს დიდ სახლში არ არის მარტო ოქროსა და ვერცხლის ჭურჭელი
არამედ აგრეთვე ხისა და თიხისა. ზოგი საპატიოდ, ზოგი არასაპატიოდ. ამრიგად, ვინც ამათგან გასუფთავდება, ის იქნება პატივდებული წურჭელი, განწმედილი და ხელმწიფისათვის სახმარი, გამზადებული ყოველი კეთილი საქმისათვის. ყმაწვილ კაცურ გულის თმებს გაექეცი, მის დიეს სიმართლეს, რწმენას, სიყვარულს, შვიდობას ყველასთან, ვინც სუფთა გულით მოუხმობს უფალს. სულელურ და უმეცრულ პაექრობებს მოერიდე. იცოდე, რომ ისინი შეხლა შემოხლით თავდება, მონას ღვთისას კი არ მართებს ჩხუბი, არამედ წყნარი უნდა იყოს ყველას მიმართ და მოძღვრავი, შემწყნარი. სიმშვიდით არწმუნებდეს მოწინააღმდეგეთ, ვინც ლომისცეს მათ უფალმა მონა მიება ჭეშმარიტების შესაცნობად, რათა გათავისუფლდნენ ეშმაკის მახისაგან, რომელმაც თავის ნებაზე დაატყვევა ისინი. ეს კი იცოდე, რომ უკანასკნელ დღეებში საზარელი ჟამი დადგება. ვინაიდან ადამიანები იქნებიან თავმოყვარენი, ვერცხლის მოყვარენი, ამაყნი, ამპარტავანნი, მგმობელნი, მშობლების ურჩნი, უმადურნი, უწმიდურნი, მოძულენი, შეურიგებელნი, ცილისმწამებელნი, შეუკავებელნი, მოღალატენი, სასტიკნი, კეთილის მოძულენი, გამცემნი, თავხებნი, გაბღენძილნი, უფრო სიამეთა მოყვარულნი, ვიდრე ღვთისა, რომელთაც ღვთისმოსავების სახე აქვთ, მის ძალას კი უარყოფენ. ასეთებს ერიდე. ზოგიერთი მათგანი იპარება სახლებში და აცლუნებს უგუნურ ქალებს, ცოდებში ჩაფლულს და სხვადასხვაგვარი გულის თქმებით შეპყრობილს, რომლებიც მუდამ სწავლობენ და ვერასოდეს აღწევენ ჭეშმარიტების შეცნობას. როგორც სიანე და იამბრე წინაღუდგნენ მოსეს, ასევე ესენიც ეწინააღმდეგებიან ჭეშმარიტებას. გონებით გახრწნილი ადამიანები წმენაში უმეცარნი, მაგრამ ისინი მეტად ვეღარ წაიწევენ წინ, რადგან მათი უგუნურება თავს იჩენს ყველა სინაშე, ისევე როგორც იმათ დაემართათ. შენ კი მემომყევი მოძღვრებაში, ქცევაში, განზრახვაში, რწმენაში, ჭეშმარიტებაში, დიდსულოვნებაში, სიყვარულში, მოთმინებაში, დევნებში, ტანჯვებში, რაც შემემთხვამე ანტიოქიაში, იკონიაში, ლისტრაში. რა დევნანი არ გადავიტანე, მაგრამ ყველაფრისაგან მიხსნა უფალმა. და ყველა, ვისაც სურს ქრისტე იესოში იცხოვროს ღვთისმოსავებით, დევნილი იქნება. ბოროტი ადამიანები და ცრომარქვიები კი წინ წაიწევენ უარესისაკენ, სხვებსაც აცდენენ და თავადაც ცუდნებაში იქნებიან. შენ კი იდეკ იმაზე, რაც გისწავლია და რაც კირწმუნია, ვინაიდან იცი, ვისგან გისწავლია. რადგან შენ ხომ ბავშვობიდანვე იცი საღვთო წერილები, რომელთაც ძალუც შენი დაბრძენება სახსნელად ქრისტე იესოს რწმენაში. მთელი წერილი ღვთივსულიერია და სასარგებლოა სასწავლებლად, სამხილებლად, გამოსასწორებლად და სარიგებლად სიმართლეში. რათა სრულყოფილი იყოს ღვთის კაცი, ყოველი კეთილი საქმისათვის განმზადებული. ამრიგად გიმოწმებ ღვთისა და ქრისტე იესოს წინაშე, რომელიც განიკითხავს ცოცხლებსა და მკვდრებს თავისი მოსვლითა და თავისი სასუფევით. იქადაგე სიტყვა დაჟინებით, დროულად და უდროოდ, ამხილე, შერისხე, შეაგონე მთელი სულ გრძელობითა და სწავლებით. ვინაიდან დადგება დრო, როდესაც საღმოძღვრებას არ მიიღებენ, არამედ თავიანთი გულის თქმებით ამოირჩევენ ყურის მაამებელ ბასწავლებლებს, ჭეშმარიტებას არიდებენ ყურს და ზღაპრებისაკენ მიმართავენ. მაგრამ შენ ფხიზლად იყავი ყველაფერში, დაითმინე ბოროტება, აკეთე მახარებლის საქმე, აღასრულე შენი მსახურება. ვინაიდან მე უკვე გამზადებული ვარ სამსხვერპლოდ, დადგა ჩემი წასვლის ჟამი. კეთილი ბრძოლით ვიბრძოდი, განვლე ასპარეზი, რწმენაში ვინარჩუნე. ახლა კი მომელის მე სიმართლის გვირგვინი, რომელსაც მომცემს იმ დღეს უფალი, მართალი მსაჯული, და არა მარტო მე, არამედ ყველას, ვინც სიყვარულით ელის მის გამორჩენას. ისწრაფე, რომ მალე მოხვიდე ჩემთან. ვინაიდან დემასმა შეიყვარა ეს წუთი სოფელი, მიმატოვა მე და წავიდა თესალონიკეს, კრესკესი გალატიას, ტიტე დალმატიას, მარტო ლუკა ღარის ჩემთან. აიყვანე მარკოზი და თან წამოიყვანე, ვინაიდან მჭირდება მსახურებისათვის. ტვიქიკოსი ეფესოში მივავლინე. მოსასხამი, რომელიც წლვაში დავტოვე კარბესთან, წამომიღე, როცა მოხვალ. აგრეთვე წიგნებიც, მეტადრე
პერგამენტები. მესპილენძე ალექსანდრემ დიდათ მავნო. უფალმა მიუძღოს მისი საქმეების მიხედვით. შენ სუფრთლდი მას, ვინაიდან იგი ძალიან ეწინააღმდეგებოდა ჩვენ სიტყვებს. ჩემი პირველი საპასუხო სიტყვისას არავინ იყო ჩემთან. ყველამ მიმატოვა. ნუ ჩაეთვლებათ მათ. ხოლო უფალი ამომიდგა მე და გამაძლიერა, რათა ჩემი მეშვეობით აღსრულდეს ქადაგება და მოისმინოს ყველა წარმართმა. მე თავი დავაღწიე ლომის ხახას. დამიხსნის უფალი ყოველი ბოროტისაგან და დამიცავს თავისი ცათა სასუფევლისათვის. დიდება მას, უკუნითი უკუნისამ. ამინ. მომიკითხე პრისკილა და აკვილა და ონისიფორესის სახლობა. ერასტოსი კორინთოში დარჩა, ხოლო ტროფიმოსი ავადმყოფი დავტოვე მელიტონში. ისწრაფე, რომ ზამთრამდე მოხვიდე. მოგიკითხავენ ევბულოსი და პუდენსი, ლინოსი და კლავდია და ყველა ძმა. უფალი შენ სულთან, მადლი თქვენთან. ამინ.